კორექტირებულ ბიუჯეტზე საუბარს განვაგრძობთ სოფლის მეურნეობის მინისტრთან, რომელიც პირდაპირეთერში გვერდება. ბატონო თარდანელიასთან რამდენიმე თემას შევეხები და მათ შორის მის დღევანდელ განცხადებასაც მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ მან აღნიშნა, რომ მიმდინარე წელი საკმაოდ რთული იქნება. საღამომშვიდობისა, ბატონო თარ, დიდი მადლობა, რომ პასუხობთ მაესტროს შეკითხვებს. Მოგესალმებით, მივესალმებით. ბატონო თარ, თქვენ დღეს აღნიშნეთ, რომ საკმაოდ რთული წელი გველოდება. იქნება უფრო კონკრეტულად განუმარტოთ მოსახლეობას, რას გულისხმობთ ამაში, რა სირთულების წინაშე შეიძლება დადგეს ქვეყანა და შესაბამისად მოსახლეობა. ბუნებრივია, როდესაც საუბრობთ გამოწვევებზე, ეს გახლავთ არსებული მდგომარეობა. Mă vitrodi la alba trevande în celi gamă, ce va sam ce harod, în stichiuri, molene vitromeri, schorțiel de vada, practicul ad triar gavaro, ce în informația armei, pot romeli me region și dagat tipi stichiuri, molene vise să hepșe ele baie posesc arbinarleki, care mă gheh se nebat, nu se trobu nebrivia, dar am de ni se trobu snarleki, practicul ad țalian tulad guah se neba, dar at comanda e sub cu artul lepsi, mă se mă lobas, asevet mă gheh se neba tu pe itreba sezonii, hilis, țalian beuri schoada schoada imartul lepsi, at comanda რთველი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდია და ამას ჭირდება შესაბამისი ხელშეწყობა, არის გარკვეული კლება ბაზრებზე ექსპორტის თვალსაზრისით. Თუმცა ბუნებრივია, ეს არის მხოლოდ საქართველოს საუბარია, ზოგადად გარემოზე, რომელიც შექმნილია რეგიონში, მათ შორის ჩვენს სამეზობლოში და შესაბამისად ჩვენ ამისთვის უნდა მაქსიმალურად მოვემზადოთ. ეს არის ბატონო თარ, ჩვენ გადავალთ აუცილებლად ბიუჯეტზე, მაგრამ საინტერესოა, ჩვენი დღევანდელი გამოშვება სწორედ ამ თემით დაიწყო, კახელი ფერმერების პრობლემები, რომლების წინაშეც ისინი დადგნენ გვალვის გამო, განადგურებული მოსავლის გამო, მათ ვერ შეძლეს მიწის გადასახადის გადახდა და მათი ქონება დღეს არის დაყადაღებული. ზოგადად, აი როგორ შეგიძლიათ, როგორ წარმოგიდგენიათ მსგავს შემთხვევაში გლეხების დახმარება და არა მარტო კახელების, არამედ საქართველოში შექმნილი აი ამინდის გამო გაუარესებული მდგომარეობა მდგომარეობის გამო აპირებთ თუ არა, რომ დახმარება გაეწიოთ დაზარალებულ ფერმერებს და გლეხებს? ამ კითხვის პირდაპირი ბენეფიციარი მე არა ვარ, მიუხედავად ამისა, ნამდვილად არ გაუგებია ჩვენ ამ კითხვას, იმიტომ რომ თითოეული გლეხის და მეწარმის და ფერმერის ბედი ჩვენთვის არის უმნიშვნელოვანესი. თქვენ იცით, რომ სახელმწიფო ძალიან ბევრი კონზება გაატარა, მათ შორის ძალიან ფორსირებულ ვადებში, ეს გახლავთ სეტყვის საწინააღმდეგო სისტემა, ეს გახლავთ პრაქტიკულად, მე ვიტყოდი, რომ საყოველთაო აგროდაზღვევა, რომელსაც ჩვენ მნიშვნელოვნად ვასუბსიდირებთ, ასევე გახლავთ მთელი რიგი ღონისძიებების, რომელსაც ჩვენ შეღავათიანი აგროკრედიტის თანადაფინანსების, კოოპერატივების, მელიორაციის კუთხით ვაკეთებ, შესაბამისად მე ვფიქრობ, ეს არის ის კომპლექსური ერთობლიობა ღონისძიებებისა, რომელიც არის ჩვენი მოვალეობა და ჩვენ ამას ვასრულებთ. რა შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, სამწუხაროდ მე ვერ გავიგე ეთერში კონკრეტულად რაზე იყო საუბარი, მაგრამ თუ აქ საუბარი ან აგროდაზღვევაზე, ან რაიმე სხვაზე, ბუნებრივია თუ ჩვენ ხელგვეწიფება, ვცდილობთ მივეხმაროთ მაქსიმალურად, მაგრამ იქ არის პერიმეტრები, რომელსაც ჩვენ ვერ გავსდებით, ჩვენ კერძო სექტორს ვერ უკანახებთ რა უნდა გააკეთოს, მაგრამ თუ არის სადავო საკითხები და ეს შემთხვევა ჩვენ უკვე გვქონდა, როდესაც სამხარაულის ექსპერტიზა ერთვება საკითხი. აქ საუბარი ამ შემთხვევაში საუბარი იყო მიწის გადასახადიდან გათავისუფლებაზე ფერმერებთან. Procedurulat, ეს არის ადგილობრივი ხელისუფლების პრეროგატივა, არსებობს ესე ვთქვათ სხვადასხვა მიდგომები, რომელიც პრაქტიკაშიც ყოფილა რამდენჯერმე, რომ როდესაც ადგილობრივი ხელისუფლება შუამდგომობით მიმართავს. დიდი მადლობა, დაუბრუნდეთ ბიუჯეტის თემას ბატონო თარ, რაც შეეხება ბიუჯეტის კორექტირებას, როდის გახდება კონკრეტული ციფრი უშუალოდ თქვენი უწყებისთვის ცნობილი, რამდენად ამცირებს ხარჯებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო და რა სახის ხარჯების შემცირება მოხდება, როგორც ცნობილია, სოციალური და თანადაფინანსების, ასევე შეღავათენი აგროკრედიტის კრედიტებთან დაკავშირებული პროექტები უცვლელი უნდა შენარჩუნდეს, ასე ვთქვათ. ეს გახლავთ ჩვენი მიზანი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს უკვე აღებულ ვალდებულებებზე, ძალიან ბევრ სხვა მიმართულებაზე. მე ვფიქრობ, რომ ამის აუცილებლობა არ დადგება, ამ ეტაპზე ჩვენ ამას არ განვიხილავთ. მე ასევე თავ შევიკავით დავაკონკრეტო, ვინაიდან რა თქმა უნდა არსებობს მონახაზი და არა მხოლოდ ჩვენს უწყებაში, ყველა სამინისტროში ბუნებრივია, მაგრამ ვინაიდან საბოლოო ციფრი იქნება უკვე მომდენო კვირას დაფიქსირებული, ალბათ უმჯობესია, რომ მომდენო კვირას, ალბათ თავრობის შემდეგ გაჟღებს ის საბოლოო მოცემულობა, რაც იქნება. ჩვენ ინტენსიური კონსულტაციებს ვაწარმოებთ და ბუნებრივია გვესმის ეს მოცემულობა და ამიტომაც ვარ ჩვენ ამ პოზიციებზე, რომ ეს ვალდებულებები უნდა ავიღოთ და უნდა ვიტვირთოთ ეს ყველაფერი, ვინაიდან ეს არის მდგომარეობა, როდესაც უნდა ვიპოვოთ სწორი გამოსავალი. ბატონო თარ, თქვენს უწყებაში რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება, მაგალითად სოციალური პროექტი, მოსახლეობის დახმარება მიწის დამუშავების შემთხვევაში, ან იგივე ხეხილის განაშენიანების პროექტი, მსგავსი პროექტების მიმდინარეობა რამდენად სტაბილური იქნება სამინისტროში და რამდენად არ შეწყდება?
Pirlori, dacă ești în Ciremiți, în Permeta, Hoșec, obis proiect, se si osamțele, ani mogă să ne vad, ce nici grupi cu mușa obsima zi tura, alternativa și ele va șerta la zoce, nu s-a hrăba suke. Vom din noțul idan, am tema asta nu e mate vași, mine idan, ești samțele în perioada cu surdeva, s-o am imatul de vești, ce în vagzele, tu s-o luat cu la pers, mine idan, mi-e pe crobro, mi-e tu mete să rodi sa zagul, dați voi proiect zi sa obar, zi sa da energie, nu mă alzi sa obar, e sa visi sa țaris, mă mă alis proiectul, dar sunt de ce ai alu sa puțoi. Ca să te pierzi. Când mesame cu arta, ce pildă pe ruțul, investiția bise zrda se lodebit, rasem careba, cu ani molodini am imatulat. Cu ani molodini am careba în vizite s-au mai luat conda, urtier tobeps, maciori zdalien belcu, anastan cu ani s-a intereso configurație bida valaget, zdalien argi de pozitivuri tam șumoba, are seriozul perspective bi, hazim de gaus o americi și erte buștateps, cinetis bazar, zdalien nișnovani, ase belorus, s-a cum s-a intereso inițiative modi, cu ani molodebit, džgub, se hlaceamo disgundi belorus. Sore da mi martule bita, sore da amitaris gampi robe buli mitoro. Cine guaos car cu molodine bita, cu unde dava chiar procesebi. Procesebi arat cam unde ai godrom, mi tu mete sori sa ces on clip da. Situat sa ite chosu doni ze urtire tobe vize sa obari. Magram picrotu mesame quartali ikneba gamarche. Didi madloba me ma urebel shevaxenet maestro shekit khob soplis meurneobis ministri Otar Danelia pasukhobda.